საცალად თავდადებით ვიბრძოლებ. არამც თუ ეშმაკის ურიც ქრიმდებათა, არამედ თვით ეშმაკებსაც ადვილად დავამარცხებ. და ერთ რას მეგირჩევ, რაც ჩვენი ბატიოსნებისა და სარგებლობისათვის კარგი იქნება. ჩვენ ყველამ ხელების სისკენ ამყრობით ძლიერ ღმერთს აღთქმა მივცევ, რომ მისი სიყვარულისათვის ამ ბრძოლის ველზე დავიხოცებით და არ გავიქცევით.
სამ ტერი მოგვიახლოვდება ჩვენზე იერიშის მოსადანა მწკიცე გული დაუნდობლად შეუდიოთ